сисхлиани 9 цели ту узраубис 8 цели. Формулас дакватит чатаребул гамокитхваши америкулма компания Edison Research-ის მკვლევარებმა საქართველოს მოსახლეობას პირდაპირ კითხეს. Რომელი პერიოდი ჟობდა? Пасухиц пирдапир миигэс. Саакашвилис мртвелобис периодс гамокитхулта 76 дадебитат 24 уарқопида дабасэбс. Иванишвилисас холот 98% ицунэбс. 42% ки мкветрад негативура да ганцқубели. Дацмозраобис хелисвлебис дрос ром уамрави рам гакетда да гафучта титко садау аравистуса. Тумца саинтересуа Иванишвилма ра гафуча исети рис гамоц ман гамокитхулта асети уарқопити дамогидебулеба даимсахура. Арчендгари, коррумпирებული სახელმწიფო, სადაც კრიმინალები თარეშობდნენ და ძალოვან მინისტრებს მოსკოვიდან გვინიშნავდნენ, სააკაშვილის მთავრობამ რეგიონის მოწინავე სახელმწიფო დაქცია. Მეკრთამე ღიპიანი პოლიციელი ახალგაზრდა და ზრდილი პატრულის ოფიცრით შეიცვალა. Коррупция გაქრა. Курдებს ციხეში უკრეს თავი ქუჩა, შედარებით კი არა გაცილებით უსაფრთხო გახდა. Ახალგაზრდებს გასაკანი და ახალი შესაძლებლობა გაუჩნდათ. Შეიქმნა ძლიერი ფუნქციონირებადი სახელმწიფო ინსტიტუტები. Რუსული ყაიდის არმიამ დასავლურ ნატო სტანდარტზე გადასვლა დაიწყო. Экономика 4-ჯერ გაიზარდა. Адре ჭაობში ღრმა ჩაფული ქვეყანა რამდენიმე წელიწადში ჯერ ისევ ღარიბი, თუმცა თანამედროვე და ამბიციური ევროპასა და მსოფლიოში რეფორმების ერთ-ერთი ლიდერი და ნატოსა და ევროკავშირისკენ მომზირალი ქვეყანა გახდა. Თუმცა ახალ წარმატებულ საქართველოში დაუნდობლად ჩარეცხეს უფროსი თაობის ნაწილი. Მოკლეს გირგვლიანი, რობაკიძე, ვაზაგაშვილი და სხვები. Სახელმწიფო მკვლელებს ფარველობდა. Სასამართლო და პროკურატურა მმართველის ხელში იარაღად იქცა. Მოძალადე ხელისუფლება სასტიკად არბევდა დემონსტრანტებს, ხურავდა ტელეკომპანიებს, ართმევდა ბიზნესს, აწამებდა ბატიმბრებს. Ნებისმიერი ვინც მათთან არ იყო, მათი მტერი და ავტომატურად რუსეთის აგენტი იყო. Ადამიანი როგორც ფასეულობა გაქრა. Ფასეული იყო მმართველი, მისი გარემოცვა და მათი თუნდაც საკმაოდ ამბიციური გეგმები. 2012 წლის არჩევნებზე ქართულმა საზოგადოებამ ასეთ მმართველობას მკაცრი უარი უთხრა. Სააკაშვილი მოსახლეობის ვერდიქტს ვერ შეეწინააღმდეგა და ქვეყნის საჭე ოცნებას გადაულოცა. Საზოგადოებას იმედი გაუჩნდა, რომ ივანიშვილი მიღწეულს შეინარჩუნებდა, რეფორმებს გააგრძელებდა, დასავლურ კურსს გააძლიერებდა, შიშისა და უსამართლობის ატმოსფეროს სამართლიანობით და მეტი თავისუფლებით ჩაანაცვლებდა, მილიარდებს ეკონომიკაში ჩადებდა და ღარიბ მოსახლეობას შვებას მისცემდა. Თუმცა შედეგი საპირისპირო აღმოჩნდა. Საქართველოს რეფორმები აღარ გააგრძელა. Ეკონომიკის ზრდა შემცირდა. Ისედაც ღარიბი მოსახლეობა კიდევ უფრო გაღარიბდა. Прокуратура და სასამართლო კვლავ ხელისუფალის ხელში დამსჯელობით მექანიზმად დარჩა. Коррупция სარეველასავით მოედო ქვეყანას. Курдებმა და კრიმინალურმა ავტორიტეტებმა გავლენა დაიბრუნეს. Საქართველოში ისევ მოკლეს ან თავი მოაკვლევინეს. მაჩალიკაშვილი, დემურსტურუა, ლუკასირაძე, შაქარაშვილი, სალარიძე და სხვები. Სახელმწიფო მკვლელებს კვლავ მფარველობს. Бизнес იდაცებს, მედიაზე ძალადობს, კვლავ სასტიკად არბევს დემონსტრანტებს და თვალს თხრის მაკო გომურს და სხვებს. Ყველა ვინც მათთან არ არის, მათი მტერია და ავტომატურად ნაცმოძრაობის აგენტი. მათთვის ხომ რუსეთის აგენტობა ნაკლება დასაძრახია. Ასე იქცა სააკაშვილის უამრავი ნაკლის მქონე, თუმცა ამბიციური და თანამედროვე სახელმწიფო ივანიშვილის სამფლობელოდ. Ვითომ სახელმწიფოდ, რომელსაც ვითომ პრემიერი და ვითომ მთავრობა ხავს. Სამართალი სადარაჯოზე კი ვითომ სასამართლო და პროკურატურა დგას. Ვითომ პარლამენტი იღებს ვითომ კანონებს, რომელთა შესრულება ყველასთვის სავალდებულო არ არის. ქართული ოცნების გუნდიც ვითომ გუნდია, სადაც ადამიანის სიტყვას ვითომ ფასი აქვს. Ადამიანი როგორც ფასეულობა ისევ გაქრა. დღეს ფასეულია მხოლოდ მართველი, მისი ქონება და ინტერესები. Იმ განსხვავებით, რომ ეს ინტერესები თანხვედრაშია რუსეთის და წინააღმდეგობაშია დასავლეთის და რაც მთავარია საქართველოს სახელმწიფოებრივ ინტერესებთან.